დრუნცი, დრუნცი, დრუნცები, დრუნცები და დრუნცები. გამოიხედე დედიკო. როგორ გიხდება ეს ლიმონიანი ზედა და შორტები? ერთი ორი დღე და სკოლაც დამთავრდება. წავედით? ერთი ორი დღე? ხო, ხუთშაბათი, პარასკევი და ვსო, მორჩა. წავედით. წავედით, წავედით. დღეს ხო ოთხშაბათია. თუ ფიქრობთ, ხო, ოთხშაბათია. თუ ფიქრობთ, რომ რადგან სკოლა მთავრდება ეხა ორ-სამ დღეში, ევეკოს სამეცადინო არა აქვს, ძალიანაც შემცდარ ხართ, ჩვეულებრივად აქვთ სამეცადინო. ბაჯბაჯა. ბაჯბაჯა. დილა მშვიდობის, ბედნიერ დღეს გისურვებთ. დანი კუნას როგორ ეძინა, რომ წამოვედით? ასე ხელი გადებული და ასე. ხრინავდა, ხო? და ცოტა სხვანაირი. რა ქონდა? სხვანაირად. აა, ფეხებია და უცნაურად? კი, მაგარია, ძილში. მაგარი ამინდი გვაქვს, იცით? გორიცა? კი, დე, მაქედან არ გინდა ცუდი გზაა, დე, ასე წავიდეთ. ასე ჯობია. ესე ახვალ? მით. წავყვანოთ ევეკოს სკოლაში. სამეზობლოში რომელ ყავასაც ვყიდულობდით და ძალიან მოგვწონდა, იმათმა გააფუჭეს საზიზღრად დაწვეს და განადგურეს ყავა და პროტესტის ნიშნად წავედით და ვიყიდე სხვაგან. ამათთან არასოდეს არა მაქვს ყავა ნაყიდი. წავიდეთ ეხა ზურას ვახაროთ, რომ ყავა გამზადებული მიმაქვს. მერე ვარ წასასვლელი იკაში. მაგრად გვეზარება ორივეს. წავედით მე და ზურაბი. იმდენი საბუთები მიდევს ჩანთაში, ხარი მომწყდა. გახვალ და მერე დავჯდე? მე და ზურამ საბუთების საქმე ეგრევე მოვაგვარეთ. ფაქტიურად 15 წუთში უკვე სახლში ვიყავით და ეხა სრულდება 3 საათი და აქამდე არ გავჩერებულვარ. მთელი დღე რაღაცას ვაკეთებდი სახლში, ხან ფეხსაცმელები დავრეცხე, ხან სარეცხე გავფინე, ხან ჩამოვხსენე, ხან კიდე გავფინე. საერთოდ არ დამჯდა, რა საჭმელი გავაკეთე. რამდენჯერ ჩავრთე მტვერს სასრუტი უკვე არ ვიცი სათვალავი ამერია და ეხა მივდივარ ევეკოს მოსაყვანად. კაი, გემრიელი სიცხეა. ზღვის ქუდი მახურავს, იმიტომ რომ ჯერჯერობით ჩემს წარბებს და თვალებს ვარიდებ მზის პირდაპირ სხივებს. 10 დღე უნდა მოვუფრთხილდე. ხო და კარგად ცხელა. ევეკოს გამოვიყვან და მერე წავალ ევეკოსთან ერთად პურს ვიყიდით. კაი გემრიელი სიცხეა. ანუ მე არ მაწუხებს ეხა არანაირად. დედა ეხა გახდა პარიზი. მე მიყვარს სიცხე. ზღვის ამინდია. კარგა გემრიელი ზღვის ამინდი. წავიდეთ ეხა ევეკოკოს. პომპორიუსი გამოვიყვანე და ეხა მივდივართ პურზე და ყველაზე სასიამოვნო რა არის, იცით? ამ თმას არ ვიმჩნევთ თვითონ რო აქ აწეული ესე შემოტრიალდი. თვითონ იშლის თმებს და ჰოუ. ალექსანდრამ უნდოდა პატარა ასეთი კეკენა რა გამიყიდა ზურა. მაგრამ ვერ შეუძლია. ვერ შეუძლია? ვერ შეუძლია თუ არ შეუძლია? ხო და ყველაზე სასიამოვნო იცით რა არის? უფროსკლასელები ვინც არიან მეოთხე, მეხუთე კლასელი. კი, ვაიმე რა გაფუწული ხარ დე. მეოთხე, მეხუთე კლასელები ისე ეფერებიან და ისე სიყვარულებიან. უშ, გენაცვალე მე. და ერთი ბიჭია კიდე. რა ქვია დედიკო იმ ბიჭს? ვაი. იმ ბიჭს რა ქვია დედიკო ჩანთის ატანაში რო გეხმარება? მირონა. მირონა, ხო. მე თვითონ შენ თვითონ აკ მეყოვა და ისინი რაღაცა რო გადმომეყარ, იმით რა მექნა და მე ასე ჩამოვიტანე სკალაზე და დამეხანა არა და ბოთლიც. მართლა. მირონა ეხმარება ხოლმე და ნელა, აქედან გამოდი, იმიტომ რომ მანდ ფეხი ცურავს. აი ესე შემოუარე. და ძალიან საყვარლები არიან უფროსკლასელები, რაღაცა ისეთ ეფერებიან სულ და ესიყვარულებიან. დედიკოსაც გული უთბება, ხო? ხო. ხო. ესე გიშვება თავზე? ცოტა ცოტა იოსანისფერი აქვს აგერ. რატო? არ ვიცი. ასეთი ბიჭია. ასეთი ბიჭია? კი. ჩემი გოგო თვითონ იყიდა პური, თვითონ უთხრა. და მე წამოვიღებო. ჩემი დრანცულიკო. და მარჯვნივ წადი და იქედან გადავიდეთ. დიდი გოგო და ერთი ბარა წამოიღო ესე რა ქვია? ნუ კეიკივითა, ოღონდ უფრო ჯანსაღი არის შაქრის გარეშე, ხვალ სკოლაში რო წაიღოს. ხო. დედიკო, დაღლილი ხარ? ყველაფერიო ნამეცადინები მაქვო. ყველაფერი დავწერეო. წასაკითხი გაქვს? დღეს გქონდათ პროვა? რეპეტიცია? ყველა ბავშვი. ეზოში იყავით? ხო, ეზოში. უი, დაგინახეთ. და შენ არ ჩანდი უბრალოდ, სხვა ბავშვები დავინახე. წამა იქედან გადავიდეთ. შენ არ ჩანდი, ეტყობა იქეთ მხარეს იყავი, თორე ეს ყველა ბავშვები რო იყავით, მე და მე შენ და დანი. ოჰი! მე და მამიკო ვიყავით მოტოციკლეტით და დაგინახეთ. დედიკოს ენა დაება. ყველა ბავშვებმა? ხო. პრანჭია ვინ არის? დანიელამ თმისავნები გამიკეთეო და მერე გადამიღეო. დედა რა ლამაზი პრინცესა. ვაუ. ეს არ ვაცლით მეცადინეობას. აბა მაჩვენე კიდე. დანი. ყოჩა. ამასთან უნდა მოხვიდე, დე? აი აქ, აქ. არა უშავს. შენ გეგონა იქედან პირდაპირ აქეთ უნდა წამოსულიყავი. აბა. დანი. ყოჩაღ. ცოტა თავგზა აგებნა ახა შენ, მაგრამ არა უშავს, მაინც კაი გოგო ხარ. დანი, მოდი მე ამ ნაყინებს გავაკეთებ, ამ სამ ნაყინებს გავაკეთებ და ესა. კაი, ადროვეთ ერთმანეთს დედიკო. ესენი დედა აქ უნდა მოიტანო. ყოჩაღ ეგრე, ანუ აქეთ არ უნდა წამოხვიდე, აი ამ ზოლში უნდა გააკეთო. ყვითელი ქვემოთ. ოი, პროტა მეთო პახთო. დილა არის ეხა დე? ეხა დილა? რა არის ეხა? გამარჯობა ბავშვებო, როგორ ხართ? და მე ეხლა სახლში ვარ, ხვალ კონცერტი. ხვალ არა. ბუსა აქვს? ბუსა აქვს დე? არა დექი? კუკუ. აბა ტკბილი ძილი ბავშვებო. აბა. ახლა მე. აბა კარგად. შემოკელე დედა სიხარულა. აბა ახლა მე. და გვიმღერე ერთი როგორ უნდა იმღერო ზეიმზე? კოკალო კერაკი αγαπημένο. Ε, πόσο εγώ λαχτάρω προσμένω. Κοκαλοκαιράκι დედა მაკი დადავი. αχ, πονάς. საღაპო. დედა, მე და შო და მაგები. ვაფშე მაგის პარაშუტე. ნახე როგორ მღერის ევეკა. მინდა პარაშუტე. ბოტაში! ა მართლა? Στην έξοχη να πάω στη μαγεύκης. დედა, მინდა არა, ფლომასტერები ეხა საწოლში არა, დედიკო. არა, უნდა დახვდო. ხვალ გავაფერადოთ და ეხ ფანქრით შეგიძლია. მერე დე? ყოჩაღდანი? მაგრამ არ ვიცი. არა ვიცი, ეს დედა დაიბანე იწეღან იმდენჯერ იმღერა? თან იცეკვე? ბევრჯერ. ორჯერ. ორჯერ თუ სამჯერ? დედა. დრუნც. ძალიან ტკბილი ძილი. ტკბილი ძილი ყველას. ბაი. ბაი.